Radio Breakis Mundelus Umariga Hot, compania Eco Foodies Marketing, Samsahuri Suprosi, Shava, Alavitimoki Samovit, Baton Shava, Matopaska de Gifties, care se mașimonat. Baton Shava, Taisco Tuara, Uko etichetire, bis procesi, dar udiscamuci de pe bazarze, diferențiile cu uli etichetit producția. Etichetire, bis procesi, dar trebuie, ce scăsuri se etichetire, ba, da, uitret, mai am canon, tan, martiva, ce tu canon. Când am stat la 6 luni de zi, Radgan, vicepreședintele Aris Canon, mușa de vodă, cu care am stat și s-a amestecat, i Sahalit, Ara Romelic, i Bește vodă, da, Kete vodă, da, ușa Turkeci, cu Ispaile Biga Exonor, mușețe, principii Aris Dațul. Sugă ce mi-a luat ca am canon, mi-a luat ca și strom, taustau, canon, mohar, toplev, status, 6 sahepa. Arăt scot mufară de suple, de orientarea. Ce îmi s-aște să uprometa daris suple smeu ne obisem xardab ceri canoni vidre celibarit cu astorat vidre mufară de suple. Magram. Așcarat de câte sobelor mizania că mesta găsește probe suple smeu ne oba gasput tai țin martule mesolba. Mercerul obisem martule ud berot cu actualuri da gamitare boli osperanș. Sero am câte sobelor canos unde xardab ceri metar me obisem da astorat am cam spargleși unde și ei toți roperi ise, roguri țaris motul. Anu, hovel, iahali, producti, rumeli, sucue, ahli, danici, armă, bate gama, o bazarze, ikneba, diferențiile culi, adică. Aram hold, ahali, producti, aram te izduli, arcebuli, producti, abzet, smohteba. Tantan opitit sula, ak problema aris, ubral, dimas tako șurtu, aris garpe, uli naștit aris, romilic, onda gai, i prosta, amișem de gada ușat, clienat gazice, sau atez procese, sam trisbolo, cu gada întoare bulit. Nu cred că o timisaro realizați dinamica bzardia, humor picrotrom, etichetire, pasați că se etapse, mă ocupare pe și am țireps. Icit, ești ramez gătuit, etichetire, ba. Sai es concretul tema, e heba orsa, cesaris. Ceana ceri, gake, te sunt zugat de etichete, trebuie arsebus, producție, ceri, aris, ganaris, znam za debun. Dar ce mi-e bro, dam, am smihet, aris motho, narum, da, iceros, ori, ganmar, eba, aris ganari, producție, dam, dar dam za debun, aris, șalius, disagan, dam za debun, tu aris natural, ori, disagan. Am stroși, mohoarebel, tan, arșeil, bașeful de polim, ca și de discuții, și mas, ratmau, da, mostron, da, coniar, natural, prostă un jobesia, tot da amitom ecofude ampre taus, sacmaut confortul a gustat gan sacatul, scolas didi odinobit, rții și am grebul puncte, au se cu sacul, toți da ati ars. Ce am picrop, carpul producte, strumet zamtar de zapul, mudmiu adic neba bunebru urzezi, anu natural urzezi, magate ce am maton, colo se cneva natural urzezi. Da, zamtar sperioci, icneva producte, bun, mă ce izleba am ceat să-l scoate și mare blistuș care cu problema să arșic. Nu-i să nu e sări să tamuk ide buleba obral cu mare blistuș, dar absolut rădgeta cu bici să doi să arțara pers. Și am celul bici față de star niște. Cum să fac să interesul tu când nu mare bolirat picrop să îi da pers ai bici habsro și cum niște bolia. Șalierte. Ei, abat este scripatie arsebus. Pirul a diacmis, magram nu e șeful acelei companii să facă asta. Am o companie cu care îi cunoaștem, știu, și romul cu care vorbim, Marta Lui. Iți tu cu e samtari asta tu se gadis. Tu e companie care îi cunoaștem, mă moli zamtri, să tu să nu moli șem odgomis, ai am șem odgomis bolo periodistus. Da, ce nu cu e Marti Dan, uite că trai mulți și groi bazda, și să mergem cu care beli, așa anu im zomitru, dar n-ar ce ni produse, să nu mațoni zgardă, ți rost natural, ce zdam să te pui. Bazar de gamă, ce ne-am țlieri cu scurul companie, bine, la bicili s-a dat sac, o didi nici nu li țapi de pe, ca ni hlap tu are mat concurente bat, dar rugoria, rugor, upiri spirit de bat, am țapre cu concurenția se cofuri. Rașeli bămaze îi cas. Iisrom concurentul care mu alib de barcis bazarze es așcat cargia mu mare blistuis. Da compania smete surulii de energie martebstrom tavisi adgili daim gudros normalurat bazarze. Amiti mu mare bu folk mai deos. Rașe heba
კონკურენცს და უშეთ უცხოურ სიტუაციაში. Მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ეკოფუდი არის 100% ქართული საწარმო, შესაბამისად მე ვაკეთებ ქართულ საქმეს, მე ვაკეთებ ქართულ პროდუქტს და არანაირი ма иллюзияц კი არა მაქვს რომ ვინმე სხვას შეუძლია ჩემზე უკეთ გააკეთოს პროდუქტი. Ну нахмешет, რომ უკსტუმრობდათ უცხოელი სტუმარი და დაინტერესებაც იყო საკმაოდ დიდი. Ხომ არ გეკმავს კომპანია იგივე უცხოური ინვესტიციის ჩადებას? Კი, ამაზე არის საუბრები. Მე ვამბობ რომ ჩვენ საწარმო არის 100% ქართული, თუმცა ძალიან ბევრი უცხოური კომპანიას გასურული აქვს. Ნახოთ როგორ განვითარდება მოლაპარაკებები რა ინტერესში. А, რა თქმა უნდა, არ გამორიცხავ. თუნდაც აი ეს პროექტი ჰონდურ მთავრობის პროექტი გულისხმობს ხარდაჭერას და უშოთ ერთი მიმართულებით, ანუ ყოველის მიმართულებით, რომელიც ფიქრობ რომ ამ წელს შეიძლება ქარხანაც გაკეთდეს ამის. ამავე დროს არის სხვა მნიშვნელოვანი შეხვედრებიც, თუნდაც აი დღეს იგივე ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ამაზე რა თქმა უნდა არ ვისაუბრებს. Და მათი ინტერესია და ჩვენი ინტერესი და უნდა გამოვიდეთ ხოლმე რამდენად იქნება მათი ჩართულობა ჩვენს ბიზნესში, ჩვენთვის მისაღები და საინტერესო. Ях გასაგებია, რამდენად მორგებულია თქვენი ფასები ქართულ ჯიბეს და რამდენად ადეკვატურია, როცა რძის ფხვნილი დამზადებული პროდუქტი უფრო ცვირია, ვიდრე ნატურალური რძის დამზადება. იცით, ზოგადად ჯიბეზე მორგებული შეიძლება ძვირიც იყოს საქართველოს წარმოებული რძის პროდუქტი მის უცხოურ ანალოგთან შედარებით. ამას შეიძლება ბევრი სხვა მიზეზიც ჰქონდეს, მაგრამ მე ვისურვებდი რომ ეს ფასი შედარებით დაბალი ყოფილიყო. Ანუ შეიძლება ითქვას რომ სწორედ ამ ხაზი მინდოდა გამესვა გლეხის პროდუქციაზე, საუბარი მომხმარებლის მხრიდან ყოველ შემთხვევაში ის მის რომ ეს არის ნატურალური ნდობა არა თქვაც ამ ადამიანებს მიმართ. ეს ძალიან კარგია, ეს ნდობა რო არსებობს და ძალიან ჩვენ რას ვსაუბრობ ხო დაუშვით ის შეგრება ვსაუბრობთ იმას რომ გლეხმა უნდა გლეხს ყავს ეს საქონელი და გლეხმა უნდა მოგვაწოდოს ეს რძე. სწორედ აი ამ საკით აქტიურად უნდა დაყავდნენ, პროფესიულად უნდა დაყავდნენ. საუბარი როცა არის თავის სურსათ-უნებლობაზე და ზოგადად აი ამ კანონებზე ფიქრობ რომ ვეტერინარული ძლიერი ვეტერინარული სამსახურების შექმნა სოფლის მეურნეობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ შეიძლება ძროხი მასტიტიანი ძროხის რძის დალევა. შესაბამისად ჩვენ ამით დაცულები უნდა ვიყოთ მომხმარებლები რომ ეს არის კარგი საღირძე. შესაბამისად რძეს უნდა გაიაროს პასტერიზაციის პროცესი, რომ ის იყოს აბსოლუტურად უხიფათო და სასარგებლო ორგანიზმი. აი ბევრი ამ ფაქტორის გათვალისწინებით აი ამ ISO სტანდარტები იქნება სურთულეს ზოგადად სხვა პრინციპები, ამის დაცვა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მომხმარებელი იყოს გარანტირებული კარგი საღი პროდუქტი. ეკოფუდი ბაზარზე საბჭოთა დროინდელ არაჟიანს აბრუნებს, გარდა შეფუთვისა გაახსენებს თუ არა მომხმარებლის ის ძველ გემოს და ამდენად სწორი მარკეტინგული გათვლა იყო. ეს იყო ტესტირება და მინდა გითხრათ რომ არ გაამართლა. Da, მინდა ესეთ რამე გითხრათ, რომ ალბათ საბჭოური პერიოდი უკვე დაიწყებას უნდა მიეცეს და მსგავსი ცდები ჩვენ გულახდათ გიყვებით ამბავს, ეს არის ტესტის რეჟიმში რეკლამის გარეშე გაუშვით პროდუქტი აი საბჭოური ანალოგის გასახსენებლად და არ ქონდა ეს კი მაღალი მეტაბზე ჩვენ ალბათ მაინც ჩაბარდა წარსულს რა ის პერიოდი და მომხარებელი აღარ ეძებს აი ამაში რამე განსაკუთრებულ. ან სეგმენტია შემცირებული, ან რეკლამა უნდა ყოფილიყო უფრო აქტიური, საინტერესო. და საინტერესო რომ პროდუქცია განსაკუთრებული მოთხოვნა და ზოგადად როგორია ბაზრის მდგომარეობა, რეალიზაცია, დინამიკა როგორია? რა, აი მიუხედავად იმისა, რომ 2009 წელი 8 წელს ბულარკის პერიოდი ეკოფუდი ამ პერიოდს გამოვაში იზრდება ჩვენ ბოლწელთან კონდახლოთ 2008 წელს შედარებით კონდახლოთ 15%-იანი ზრდა, ანუ ამ სეგმენტში არ იგრძნობოდა, შემიძლია ვთქვა, რომ კრიზისი არ იგრძნობოდა, თუმცა კრიზისი არ ყოფილა შეხოშ ალბათ და უფრო მაღალი იქნებოდა. ეს გადანაწილება მოხდა როგორც კონკურენტების ხარჯზე, ასევე კონკურენტების ხარჯზე, რადგან დიდი ზრდა ზოგადად ბაზარმა არ განიცადა. ხოლო რაც შეეხება აი პროდუქტს, რომელიც კარგად დაიწყო და ყიდო, ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი, იოგურტი დელიო, რომელიც ძალიან
კარგად დაიტაცა მომხმარებელმა, მინდა გითხრათ ის, რომ ეს ხაზი 100% დატვირთვით მუშაობს და შეიძლება უკვე ვერ აკმაყოფილებდეს მოთხოვნას და ეგოფოდი განიხილავს აგრეთვე საკითხს, რომ დაემატოს იოგურტის ახალი ხაზი იმისთვის, რომ მომხმარებლები იყვნენ კმაყოფილები. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, სტუმრობისთვის, წარმატებულ წასკისთვის. Მადლობა თქვენ და თქვენ ტელევიზიას, რადიოს, გაზეთს ყველაზე ერთად.